ბატონო ირაკლი, უნდა გკითხოთ ბათუმელებიდან ვარ. აა ვინ აფინანსებს? უმაღლეს საბჭოს და რაღაც ხომ გკითხო. უნდა იყოს რა. ვინ აფინანსებს? პარტიის ორგანიზებული. მე ვაფინანსებ. პარტიის ორგანიზებულია? მე ვაფინანსებ მე ხო. ბატონო ირაკლი, გამჭვირვალობის სახელით იღებთ კანონს და ახლა ამხელა შეკრებას ვინ აფინანსებს, ამაზე პასუხისგაცემა არ გინდათ? ფინანსები. თქვენ მიდიხართ დღეს თბილისში? და რატო მიდიხართ? რა უნდა გააპროტესტოთ იქ? რატო მიდიხართ ბატონო ირაკლი თბილისში დღეს? და ეს ყველა საჯარო მოხელია დღეს ვინც მიდის? შუა რატო ასკუნი ახლა მითხარით თუ არა მან მან ობიექტო რატო თქვი და ყველა საჯარო მოხელია? კარგი, მაშინ საიდან არიან? კარგი. იქნება საჯარო მოხელები, ჩოლები რომ კარგი. მოდი სხვანაირად გითხავთ. არ მეც საჯარო მოხელე ვარადი, მე არ მაქვს უფლება გამოვხატო ესე ვთქვათ ჩემი. ხო და დღეს რა სამუშაო დღეა და თბილისში მიდიხარ? კი ბატონო, აიღო ადამიანებმა შეგულება და შესაბამისად მიდიან ერთ დღეან თუ ორ დღეან შეგულებები აიღეს და მიდიან ესე ვთქვათ ვისაც აქვს სურვილი გამოხატოს თავისი უფლება ესე ვთქვათ თბილისში და ეხლა რატო იზღუდება რა საჯარო მოხელე რადგან ვარ ამიტომ უნდა მეზღუდებოდეს პროტესტ ვის კამ ვის მიმართ გამოხატავთ ბატონო ირაკლი? დღეს არანაირ პოტეს არ გამოხატავთ, არავის მიმართ სოლიდარობა. ვისი სოლიდარობის აქცია? კარგი, მეთქვი პასუხით, რამდენჯერ უნდა დაფინანსება მითხარით და მნიშვნელობა აქვს ახლა თქვენთვის დაფინანსებას? კი ბატონო, მე ვაფინანსებ ხო მითხარით. გამარჯობა. სად მიბრძანდებით თუ შეიძლება რო გკითხოთ? რატომ რა უგვიღეთ ყულა? რატო რასთან დაკავშირებით მიდიხართ? არ მოიქნება. სად მიბრძანდებით თუ შეიძლება რა გკითხოთ? გამარჯობა. შეიძლება გკითხოთ სად მიბრძანდებით, რატო ხართ შეკრებილები? არა, შუა აბაშე. არა ვაფიქრობ. სად მიბრძანდებით შეიძლება გკითხოთ? თქვენ ვიმბრძანდებით? გიორგი ვარ, გიორგაძე, მაგას აუშვებ, ჯერ რომ მიიღებ და სახის მეფიქსირებ, მე არ უნდა მეკითხებოდა თუ რანუ მეიცო. საჯარო სივრცეა ეს. საჯარო სივრცე რო არის, მე არ მინდა მაგალითად რომ ჩემი სახი ფიქსირდება. და გკითხოთ დღეს რატომ მოლობა რა, როგორიც გავ? დღეს რატომ ვიმბრძანდებით თბილისში? იმიტომ რომ ასე მინდა, ძალიან მოკლედ იყოს. და ეს ვინ დააფინანსა ხო არის ცითა ესამ? თქვენ რა ფინანსებ ჩემი ჯიბი და რა მნიშვნელობა აქვს? თქვენი სახელი და გვარი? დავით მამულაძე. აა ბატონო დავით, რა ვინ აფინანსებს აქ წასვლას? არა ვინ ირაკლი, მე ვაფინანსებ. ვინა მე მეწარმეთა კავშირი თავზომარე ვარ, ვინა შემოგარგობდა თვითონ ვაფინანსებ ჩემს. კი ბატონო, და რა უნდა გააპროტესტოთ თბილისში მაგას თუ მეტყვით? რა საპროტესტებლად არ მიდივარ, მიდივარ უბრალოდ ჩემი პოზიციის დასაფიქსირებლად. რა პოზიცია, ანუ რაზე გინდათ გამოხატოთ აზრი? ამდენი ახლა ამდენი ისა შეიძლება ორონტრიალი და სიმშვიდია საჭირო და სიწნა. და ვინ იწევს ამ ორონტრიალს? 38 წლის ამძიძე საერთოდ არ ყოფილიო რაქციაზე, არასდროს. დღეს რა რატო მიდიხარ? ამიცის მივდივარო? რუსისთვის კი. ენა მამული საწმუნება რა დავიცა. და ვინ გაგიარებს? ვინ გაგიარებს? ვინ გაგიარებს და ამერიკელები? რატო გართოს გითხრეს რომ მამული არ კონდეს და ენა არ კონდესო? ო ზუსტად. ვინ გიხრა? სად მოისმინეს? სად მოისმინეს ტელევიზორს? და ვინ ყველა ახზე? ვიძინა რა შაში? აბა რას დაიცა? აბა რას თვის მიდის თვის მიდის? ვაშო ოცნებას დაიცახე. დავიძახებ რაც საჭიროა იმას. რა საჭირო? რა საჭირო? რა საჭირო და დავიცა ჩვენი ენა, მამული სარწმუნოება რომ ვინმე არ შეგვიდა. უნდა დაიძახოთ მან. და მომენ ახს უყურეთ მაგრამ მომისმინეთ. იმედ. აჰა, და იმედმა თქვა ეგრე? აჰა, კი.